კიდევ აი როდესაც პირველი პრემიერობის პერიოდი იყო ღარიბაშვილის, აი მაშინ ხელისუფლება, მაშინდელი პრემიერი ცდილობდა ჩინეთთან ახლო ეკონომიკური ურთიერთობების დამყარებას და აი ეს აბრეშუმის გზა, რომელიც ითვალისწინებს სწორედ ჩინეთში ტვირთების გადატანას და ეს სატრანზიტო ფუნქცია აქვს ჩვენ ქვეყანას, აი ეს მაშინ წვირველი ბატარებელი გავიდა და ძალიან ესეთი დიდი დატვირთვა ჰქონდა ამ ყველაფერს, მაგრამ ამ ყველაფერს მოყვა შემდგომ ის, რომ კელი დეგნანი მაშინდელი ელჩი, რომელიც იქ ესწრებოდა აი ამ გარკვეულ ღონისძიებას, მერე ამ ყველაფერმა ეს გარკვეული შეფერხება გამოიწვია პროცესებისა. ძვირფასო ელჩებო, ძვირფასო მინისტრებო, ძვირფასო სტუმრებო, ყველას მოგესალმებით. იუეს ამბი რკინიგზის გენერალურ დირექტორს, ჩვენს რკინიგზელებს, დღეს მართლაც ისტორიული დღეა. ვინაიდან სწორედ აბრეშუმის გზის ფარგლებში საქართველოს გაივლის პირველი ტრანზიტული მატარებელი, რომელიც წვირთ ჩაიტანს ჩინეთიდან თურქეთში. აბრეშუმის გზის ამოქმედებით ჩვენი ქვეყანა იბრუნებს იმ ისტორიულ მისიას, რომელიც მას აკისრია საუკუნეების განმავლობაში. და ჩვენ დღეს ვიწყებთ რეალური წვლილი შეტანას საყოველთაო ეკონომიკური კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად. მოგეხსენებათ, რომ საუკუნეების განმავლობაში აბრეშუმის გზა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი სახმელეთო მარშრუტი, რომელიც აკავშირებდა ევროპას და აზიას. ისტორიული აბრეშუმის გზის პროექტის იდეა ჩინეთის პრეზიდენტს ეკუთვნის. ჩვენ ამ საკითხზე დავიწყეთ მუშაობა 2 წლის წინ, მაშინ მე გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლას გამოვედი ინიციატივით, რომ საქართველო ჩართულიყო ამ პროექტში და სწორედ ამ მიზნით ჩვენ ოქტომბერში წელსპირველად ჩავატარეთ თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი, რომელზეც 32 ქვეყანა ჩამოვიდა, 32 ქვეყნის წარმომადგენელი ჩამოვიდა, 1000-მდე სტუმარი, დაახლოებით 500 წარმომადგენელი იყო ჩამოსული ჩინეთიდან და ვფიქრობ, ეს იყო წარმატებული დაწყება. მე მინდა აღვნიშნო ასევე ის ფაქტი, რომ ჩვენ ჩინეთთან განსაკუთრებით დავაახლოვეთ და გავაღრმავეთ ურთიერთობები. ბოლო 2 წლის განმავლობაში მე გახდით ვიზიტით ჩინეთში რამდენიმე თვის წინ, სადაც საბოლოოდ გადაწყდა, რომ ჩინეთსა და საქართველოს შორის დაიწყებოდა მოლაპარაკებები თავისუფალი ვაჭრობის შესახებ და სწორედ რამდენიმე დღის წინ ეკონომიკის მინისტრი ბატონი ხუმსიშვილი იყო ჩინეთში, სადაც მან ოფიციალურად ხელი მოაწერა აღნიშნული მოლაპარაკებების დაწყების შესახებ მემორანდუმს. მოგეხსენებათ, რომ აქამდე ჩინეთიდან ევროპაში პროდუქციის გადაზიდვა ძირითადად ხდებოდა ზღვით, რასაც რა თქმა უნდა საკმაოდ დიდი დრო მიაქვს, საშუალოდ 40 დღე. ხოლო აბრეშუმის გზის გაყოლებაზე მდებარე ქვეყნების თანამშრომლობა ჩვენ მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ვაწარმოოთ ჩინეთიდან ევროპაში გადაზიდვები ბევრად უფრო სწრაფად და იაფად. და სწორედ ამ პროექტის ფარგლებში ჩინეთის უკიდურესი აღმოსავლეთიდან ევროპის მიმართულებით ტვირთის გადაზიდვა ხდება ყაზახეთის, აზერბაიჯანის და საქართველოს გავლით. მე მიხარია, რომ სიმბოლურად ჩვენს მატარებელს ამშვენებს საქართველოს, აზერბაიჯანის, თურქეთის, ყაზახეთის და ევროკავშირის დროშები. ჩვენ შეგვიძლია უპრეცედენტოდ მოკლე ვადაში 8 დღეში ტვირთი მივიღოთ საქართველოში და შემდეგ 3-5 დღეში ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. აბრეშუმის გზა ეს არის იაფი და ყველაზე მოკლე გზა. 5-ჯერ შემცირებული გზა აზიასა და ევროპას შორის. ჩვენი ქვეყანა ამ უმოკლესი მარშრუტის ნაწილს წარმოადგენს და ეს მარშრუტი ჩვენ გვაძლევს დამატებით შანსს, რომ გავხდეთ მსოფლიო ეკონომიკური მოვლენების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაწილე. აბრეშუმის გზა ეს არის ერთ სარტყელში განლაგებული პარტნიორი ქვეყნების დამატებითი ბიძგი პოლიტიკური, კულტურული, ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებისთვის. მე მჯერა, რომ ეს პროექტი ჩვენს ქვეყანაში მოიტანს,
мет инвестициас, мет стабилурубас, мет дасакмебас да кете дгеоба чуен мосахлеобистис. Там жера ром абрешумис гис проекти сашуолебит сакартвелу гахдеба мультирегионалури центри. Ромелиц дакавчиребс Европас, агмосталт Азиас, Индоец, Централур Азиас да шуа агмосталтс. Ეს არის სწორედ ჩვენი გონივრული პრაგმატული პოლიტიკის გაგრძელება. Სწორედ ასეთი გონივრული პოლიტიკით ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ძალიან მიმზიდველი ინვესტიციებისთვის და გახდეს მართლაც რეგიონალური ჰაბი. Მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო დღეს მობრძანებულ სტუმრებს. Цурпас Элчепс, мне мида се малоба када ухадо. Батон мамка бахтадес, мис Гунц, Куэларки Никзелс, мам проекти сарматебит, канхур целебистуис. Мя се мида висагеву шем тховит. Та куэла шегах сену тром, сорет самет ивнис тпилиши мухтари, стики ури, убедуреби шемдек, сари абитацию самуша вообще активура чайртнен. Чуэнирки Никзелебя, сэру мэ мида мат, кидев ерткел малоба гадаухадо. Диди малоба. Ეს იყო ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობის აი პირველი ეტაპი. Სწორედ ამის გამო გაუშვეს იგი სხვადასხვა პრემიერობიდან. იქ კელი დეგნანი ეს მელა, რომელიც თეთრი მელას უკვე ცნობილი ერთი პიროვნება ქართულ პოლიტიკაში და არ ვიცი რა სხვა რა შეიძლება შეფასდეს. ეს არაპატიეს მას. Да, я вам ყველაფერი მე შემდგომ დაკონსერვდა, იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებდათ ამერიკას გარკვეული თავის დამოკიდებულება აქვს ჩინეთთან და ჩვენ გვიგზავნავენ რუსეთთან ურთიერთობას, ირანთან ურთიერთობას, ჩინეთთან ურთიერთობას და უნდა მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ უნდა უყუროთ ესე ამერიკის შეერთებულ შტატებს, როგორ ისინი ყვებავენ აი ამ სოდომისტებს და გრანტიჭამიებს და ამით უნდა ვიყოთ ბედნიერები. ლომჯარია რო იქნება მაძღარი და ეს რა ქვია თავიანთი ეს სექტა, ამით უნდა ვიყოთ ბედნიერები, რომ ეს საქართველოში ისინი მაინც მაძღრები არიან. Да, и кхедавди თქვენ საქართველოს მომავალი პრემიერ-მინისტრები, კვირიკაშვილი მაშინ ეკონომიკის მინისტრი იყო, ბახტაძე, რომელიც იყო რკინიგზის ხელმძღვანელი და შემდგომში ორივემ დაიკავა პრემიერ-მინისტრის სავარძი. აი ეს არაპატიეს ირაკლი ღარიბაშვილს, რომ ჩინეთთან ურთიერთობა, რომელიც საქართველოსთვის არის უდიდესად მნიშვნელოვანი ეკონომიკურათაც და პოლიტიკურათაც. Да, მე იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ეს აბრეშუმის გზა, რომლის ინიციატივა, როგორც აღნიშნა პრემიერ-მინისტრმა, არის სწორედ ჩინეთის პრეზიდენტის იდეა და ამ იდეის ხორჩესმა დაწყებული იყო, მაგრამ გაგვაჩერეს ჩვენ, გაგვაჩერეს და იმედია ახლა ყველაფერი განახდება, განახდება ჩვენ ჩვენი ქვეყანა არც ისეთი ჩამოსაწერია და მართლა ისეთი წყალწაღებული ვარ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ტრანზიტო ფუნქცია, ჩვენ გვაქვს ტურისტული ინფრასტრუქტურა ისეთი, რომ საქართველოში ყველა მეორე მილიონერი უნდა იყოს. აი როგორც საუდის არაბეთში ყველა მეორე თითქმის მილიონერია, საქართველოშიც ასე უნდა იყოს. საქართველოში გაჭირვებული კაცი არ უნდა იყოს. საქართველოში ხელებგაწვდილი ადამიანი არ უნდა იყოს. Да ეს იყო ადრე პრინციპში კიდევაც იმ საბჭოთა ეპოქაში, საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც საქართველო იწოდებოდა საბჭოთა კავშირის შვეიცარიად. Და ჩვენ უნდა აღვიდგინოთ ეს სტატუსი და აღვიდგინოთ რუსებთან, ჩინელებთან ურთიერთობების შედეგად. Და ამის ხორჩესხმა ძალიან მალე დაიწყება, იმიტომ რომ ძვრები ამისა უკვე არსებობს. Да, амиси нишанцқали арсебобс, холо им адамიანებს, ვინც კი ამას ეწინააღმდეგება, მე მოუწოდებ, რომ ჩაარაგონ, ჩაალაგონ თავიანთი ბარგი ბარხანა და მივიდნენ და დროზე წავიდნენ აეროპორტიდან, თორე მე ის თვითმფრინავი აღარ ჩამოდგება. Схватаშორის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა
Эхла ангариши წარადგინა და თქვა რომ სავარაუდოდ სააკაშვილის წამება და არამდამიანური მოპყრობა ხორციელდებოდა. Ესე იგი, მე არ ვიცი, ონკოლოგიური პაციენტი შეაგდეს მაში ციხეში და ხვალ გამოუშვებენ. Მე დარწმუნებით მინდა გითხრათ, მაქვს ინფორმაცია და ეს არის უტყუარი, ხვალ 12 საათზეა ჩანიშნული პროცესი მამუკა ანდღულაძის, რომელიც აგენტ პროვოკატორი აი ამ ნატო გოგელიას მიერ მოხდა მისი დაპატიმრება, მიუვარდა სახში და პროვოკაცია მოუწყო და ხვალ ის განთავისუფლებული იქნება უკვე. ხვალ ის დატოვებს საკანს, შეეცვლება აღკვეთი ღონისძიება, თუმცა საქმე გაგრძელდება და ამით არ სრულდება საქმე. ხოლო მე ერთი რამე მინდა ვთქვა. Русети, а на марто чинет танурти это бы бис скенари, рагаца локомотив. Я на мет априкул квекнептан ми марте бис. Сега меминда гачуенот Владимир Путин из гамосла дрес априкули квекнептан ми марте бис. Да мат куаро. Чуен куела им кванас висатцак хорблис рагаца гаркоули ма проблема хорбалтан дакавшире бит, саквептан дакавшире бит. Чуен аям экономикурат. Зимем дгомареобаши ქვეყნებს დაвихმარებითო და ეს არ არის ამერიკის მიდგომის მსგავსი მიდგომა. Америка ეხმარება მხოლოდ თავიანთ მონებს, თავიანთ სექს მუშაკებს, რომლებიც არიან დაკავებული აქ თავიანთი ბინძური გარკვეული идеოლოგიის მოყრობით. Америкам შექმნა, ესე იგი ამ 70 წლის მერე Америкам შექმნა ერთადერთი идеოლოგია. Сексуалур ЛБГТ გარყვნილების идеოლოგია. Მეტი ვერ შექმნა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. Რომ რაიმე შეეთავაზებინა მსოფლიოსთვის. Ან უნდა ერჩიო ეს გარყვნილების გზა, ან უნდა ერჩიო ეს სოდომიის გზა, ან უნდა ერჩიო ის ქრისტეს გზა და ეკლესიის გზა, რომელსაც ვინმე უნდა, არ უნდა რუსეთი რომ არა, დღეს ეს გზაც კი არ იქნებოდა ასპარეზზე, იმიტომ რომ ერთადერთი ვინც აღუდგა ამ ყველაფერს არის რუსეთი, რომელმაც მიიღო კანონი ამ გარყვნილების და აი ამ ЛБГТ პროპაგანდის წინააღმდეგ და რუსეთია ერთადერთი ქვეყანა, რომელიც წინ აღუდგა იმ კათოლიკური ეკლესიის გარკვეულ მიხრამოხრულ ინიციატივებს, რომელიც ითვალისწინებდა ერთი და იმავე სქესის მქონე ადამიანების ქორწინებასთან დაკავშირებით. Რომ არა რუსეთი, დღეს კათოლიკური ეკლესია და რომის პაპი, რომელიც არის ამერიკის მორჩილი, ის მიიღებდა ამ გადაწყვეტილებას. Да, ეს სამწუხაროდ ამ ბნელ და ამ შავრაზმული იდეებით შეპყრობილ ადამიანებს ეს ნამდვილად ვერ მივა მათ გონებამდე. Ეხლა მე მინდა შემოგთავაზოთ ეს გამოსვლა სიტყვით პუტინისა აფრიკულ ქვეყნების დელეგაციებთან. Наша страна поставит нуждающимся государствам зерно бесплатно, если решит не продлевать черноморскую зерновую сделку. Об этом заявил Владимир Путин на международной парламентской конференции «Россия-Африка в многополярном мире». Своих представителей в Москву направили больше 40 стран континента. На фоне турбулентности на планете они, по словам российского лидера, стремятся проводить независимую политику, повышают свою роль. В итоге Африка должна стать одним из лидеров нового миропорядка. О наших внешних приоритетах. Ольга Князева. Более полумиллиона африканских специалистов подготовили в наших университетах с 70-х годов. Среди них чиновники и руководители государств, например, президент Анголы. Но африканцам все равно до сих пор пытаются навязывать стереотипы и фейки о нашей стране. Потому что если человек, который не бывал тут в России, не знает ничего о России из-за того, что СМИ контролирует Европа и Америка. Контролируют СМИ, оказывают постоянное политическое и экономическое давление. Африканские страны с богатейшими ресурсами получают лишь 8-10% прибыли от их продажи. Остальное забирают транснациональные компании. Как помочь континенту обрести свой суверенитет? Об этом в том числе говорили на парламентской конференции «Россия-Африка». До второго саммита «Россия-Африка» еще 4 месяца. Сегодняшняя конференция парламентариев – лишь часть подготовки к нему. Но появление на этой встрече президента говорит о том, что любой этап общения двух стран сегодня максимально важен. Уважаемые участники конференции, дорогие друзья, позвольте всех вас поприветствовать искренне в Москве на международной парламентской конференции. Несомненно, что первый российско-африканский саммит, прошедший в октябре 2019 года в Сочи, был весьма результативным и позволил заметно оживить наши связи с государствами Африки, активизировать деловое взаимодействие, обмены и в культурной, и в гуманитарной сферах. Тем самым партнерство России и стран Африки
приобрело дополнительную динамику и уже выходит на качественно новый уровень. В конференции участвуют более 40 государств континента. Путин подчеркнул, что собрались именно законодатели, от которых в том числе будет зависеть отношение с Россией. А США совершенно открыто пытаются помешать нашему диалогу. Создан законопроект, по которому предусмотрено коллективное наказание африканцев за любое сотрудничество с Россией. Еще одно свидетельство неоколониализма. Россия и страны Африки отстаивают традиционные для наших народов нормы морали и общественные устои. Противостоят навязываемой извне неоколониальной идеологии. Кстати, схожих позиций придерживаются многие государства Азии, Ближнего Востока и Латинской Америки. А все вместе мы составляем мировое большинство. Уже не раз говорил, что наша страна твердо настроена и далее выстраивать с африканскими друзьями в полном смысле этого слова стратегическое партнерство. Партнерство это построено на взаимовыгодных и равноправных условиях. Большие госпредприятия нашей страны активно работают на территории Африки именно по таким принципам. Атомная станция в Египте, внедрение высоких технологий в Анголе. При этом Запад лишает Африку даже самых базовых потребностей. Извращают смысл зерновой сделки, создавая угрозу продовольственной безопасности. Подчеркну, только при учете нашей позиции будет обеспечена справедливая и комплексная реализация черноморской зерновой сделки. И в зависимости от этого мы будем решать вопрос о дальнейшем нашем участии. С 1.8.2022 года по 20 сентября текущего года с Украины вышло 827 судов. Из них только 3 миллиона тонн зерновых было направлено в Африку и 1,3 миллиона в беднейшие страны Африки. Как я сказал, почти 45% ушло в сытые европейские страны. Несмотря на то, что вся эта сделка подавалась под соусом того, что нам нужно обеспечить интересы африканских стран. Если мы все-таки примем решение не продлять эту сделку через 60 суток, то мы готовы весь тот объем, который был направлен за предыдущее время в особо нуждающиеся страны Африки, поставить из России в эти страны бесплатно. Сегодня и Россия, и Африка испытывают на себе давление многочисленных санкций. При этом наша страна вообще рекордсмен в этом отношении. Ни одному государству столько препятствий не чинили. Выстраивать четкое партнерство и бороться за многополярный мир – теперь общая задача. И в заключение хотел бы напомнить слова выдающегося африканского государственного деятеля, борца за независимость и права народов Африки, Нельсона Манделы, которые и сейчас звучат весьма актуально. Ничто не должно свернуть нас с дороги к свободе, и мы не должны позволять никому встать у нас на пути. Убежден, совместными усилиями, помогая друг другу, мы способны сделать многое для процветания и благополучия народов Африки и России. Аплодисменты в зале вызвало и еще одно заявление президента. Он напомнил, что Россия списала континенту долг в 20 миллиардов долларов и рассматривает Африку Спасибо. Как гигантский рынок сбыта товаров и услуг. Спасибо от зерна большое. До информационных технологий. Товарооборот между нашими странами растет хорошими темпами. На 400% только в период с 10 по 18 год. В ближайшие годы с Африкой так или иначе придется считаться всем. Сегодня это первый континент по численности молодого населения. Лет через 20 он станет одним из лидеров мирового рынка труда. И, конечно, Африка все громче высказывает свое мнение на политических площадках. Во время многочисленных антироссийских голосований в ООН многие страны континента демонстративно воздерживались, голосовали против или вообще не участвовали в голосовании. Ольга Князева, Павел. Эхла, ткен стават хедавт, ром соплю арари марто Германия, Испания, Сапрангети да Италия. Да Америки Шиертебули Штатеби. Соплю арис удидеси квекнеби, ромлебиц раоденобриват агематеба Европу квекнебс, Чинети труавиго тлианат Европа агематеба. Индоэти, арис, кидев африкули квекнеби, да бевц армоудгения, ром европи цхнеба квекниеребис беди. Европис, ромелис кризиши эплоба, марторос гониатро, еврокавширис дроша, тпилиши ицоеба сапрангечи, италияши, эспанечи, банкротнеба уамрави фирмеби, да ძალიან მალე 90-იანი წლები ალბათ საქართველოს რო ახსოვს 90-იანი წლები, აი ეს 90-იანი წლები დაბრუნდება უკვე იმ ევროპაში. Да ჩვენ თუ არ გვინდა რომ ის გავიაროთ ის 90-იანები, უნდა პრაგმატულად ვიმოქმედოთ და ჩვენი ქვეყნის ინტერესები